სახელითა მამისათა და ძისათა და წმინდისა სულისათა. ამინ. თავზეთ მძიმე საშინელი ამბავი მოხდა რამოდენიმე დღის წინ თბილისში, რომელმაც ბუნებრივია ყოველ ადამიანში დიდი წუხილი გამოიწვია. კერძოდ კაცმა თავისი ყოფილი ცოლი მოკლა და შემდეგ თავი მოიკლა. ამას მოყვა, რა თქმა უნდა, გამოხმაურება და განსაკუთრებით არასამთავრობოთა მიერ, რომელთაც ერთხმად დაიწყეს საუბარი ქმრების ცოლებზე ძალადობასთან დაკავშირებით. რომ უნდა გამკაცრდეს კანონები და რომ საქართველოში რაღაც განსაკუთრებული თურმე საშინელებები ხდება. მე მინდა გითხრათ, რომ როგორც თქვენ იცით, პარლამენტმა უკვე მიიღო ახალი რეგულაციები ამასთან დაკავშირებით, რომ უფრო მეტად იყოს დაცული ქალი ოჯახში. პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ ეკლესია ყოველგვარი ძალადობის წინააღმდეგია. ქალზეც, მამაკაცზეც და ბავშვზეც. როცა ასეთ საშინელ შემთხვევებს იყენებენ სპეკულაციისათვის, არასამთავრობოები, ეს სწორედ მათზე განსაკუთრებულად აქცენტი გაკეთებული. ეს არის ყველაზე უფრო ამაზრზენი, ვიდრე ის საშინელება, რაც მოხდა. მე მოусმინე არაერთ მათგანს, არასამთავრობოთა წარმომადგენლებს, რომლებიც აცხადებდნენ, რომ ქალები უნდა მოვიდნენ ხელისუფლებაში. რა შუაშია აქ მკვლელობასთან, ასეთ საშინელებასთან ქალების ხელისუფლებაში მოსვლა. მაგრამ გეგმა ეს არის, ანუ პროგრამა ეს არის და ასეთ საშინელ ფაქტებს იყენებენ ამისთვის. ანუ თავიანთი გენდერული თანასწორობის ცნობიერების, ფემინისტური ცნობიერების დანერგვისათვის ჩვენთან საქართველოში. თორემ ასეთი საშინელი და ამაზრზენი ფაქტები, ცოლებზე ძალადობა ყველგან ხდება, აბსოლუტურად ყველა ქვეყანაში. და საშინელი უფრო მეტი რაოდენობით და საშინელი სახით. სადაც არის კანონები უფრო მკაცრი. და თითქოს ცოლები დაცულები არიან ამისგან, მაგრამ ხდება ეს და ეს ყველა მიცის. მათ განსაკუთრებულად კარგად იციან ეს. უფრო მეტსაც გეტყვით. ნორვეგიაში და ფინეთში მიღებულია კანონი, რომლის მეშვეობითაც თუ შვილი ჩათვლის საჭიროდ, რომ დედა, მამამ, რადგან მას უთხრა, რომ დაალაგეს სახლი, ან მაგირა გადაწმინდე და წავა პოლიციაში, ხელისუფლება შობლებს აი ასეთი მიმართვის გამო შვილებს ართმევს ოჯახს. და ასეთი ფაქტი მოხდა სულ რამოდენიმე დღის წინ, ალბათ თუ კვირის წინ, კერძოდ იგივე ნორვეგიაში, როდესაც 5 წლის ბავშვი დაახლოებით წაართვეს ოჯახს. და რატო? ეს ინტერნეტშია ეს მასალები, ვისაც საინტერესებს, მოიძიოს და ნახავს ამას, ეს ძნელი არ არის. კოლეჯში მისულს, პატარათა სასწავლებელში, კბილი ჩამოუვარდა. გამოიკვლიეს, გამოიძიეს და აღმოჩნდა, რომ წინა დღეს მაისურს ხდიდა დედა ბავშვს და შემთხვევით დაუზიანდა ბავშვს კბილი. და ეს მშობელს ჩაუთვალეს ძალადობა ჩვილზე და ბავშვს დაარქვეს.
ეხლა არის დიდი ამბავი ამასთან დაკავშირებით ამწყდარი ნორვეგიაში. მაგრამ კანონით იქ ესე აქვს მიღებული. ჩათვალეს ძალადობა და დამთავრდა, შვილი წაართვეს ოჯახს. ხა რატომ ხდება ეს ყველაფერი? იმიტომ რომ რაც შეიძლება მეტი ოჯახი დაინგრეს, საერთოდ ოჯახის ფენომენი გაანადგურვა. ცოლისა და ქმარის ურთიერთობა მოსპონა, შვილები წაართვან, ან დაუმახინჯონ. შვილები უნდა გახადონ როგორც მსოფლიო მოქალაქეები და შემდეგ თავიანთი მიზნებისათვის გამოიყენონ, რადგან ისინი ოჯახში გაზრდილები აღარ იქნებიან. აი როგორც ალბათ უფროსი თაობის წარმომადგენლებს გახსოვთ მერვე პოლკი რომ არსებობდა, რომელსაც იყენებდნენ ყველას და სასტიკი დარბევებისა და საშინელი ქმედებებისათვის. აი ასეთი ადამიანები უნდათ რომ შექმნან. ამაში იხდიან ძალიან დიდ ფულს და ეს ჩვენი არასამთავრობოები სწორედ ხომ მიფულებით იკვებებიან. აი ეს არის მათი გულის ტკივილი და არა ის რომ ესეთი საშინელი ამბავი მოხდა. ამიტომ ძალზედ ყურადღებით უნდა ვიყოთ ჩვენ. რაშია გამოსავალი? ბავშვები უნდა აღიზარდონ თავიდანვე რწმენით და ზნეობრივი ცხოვრების წესით. ეხლა ნახეთ რა ქნეს სკოლებში. რელიგია გაანადგურეს, გააუქმეს. აღარ არის ჩვენთან რელიგია. რელიგიური აღზრდა სკოლებში. ზნეობაზე ლაპარაკი ზედმეტია. პირიქით მასწავლებელს ეშინია რამე ისეთი არ გამოსცეს, რომ შემდეგ ესა მოსწავლე უჩივლებს და გაუშვებენ მაშინვე სკოლიდან. ის კი არა პარტიზანულად ცდილობენ, ეკლესიის კიდე რიდი კი არა, შიში არ ქონდეთ, რომ სექსუალური სწავლება დაანერგონ. ამას ცდილობენ მაქსიმალურად, ეს უნდათ, რომ გარყვნან ეს ბავშვები, უზნეოები გაზარდონ, ურწმუნოები და შემდეგ აი სწორედ ესეთი ადამიანები ჩადიან აი ესეთ სისასტიკეს. რომელსაც არც ღვთის შიში აქვს და არც ზნეობა აწუხებს. ანუ თვითონვე შექმნეს ესეთი პრეცედენტები. და დღეს ერთ ამბავში არიან, რომ როგორ შეიძლება ეს და ანუ ეკლესია ცალსახად აცხადებს, რომ ყოველგვარ ძალადობას ვემიჯნებით, მაგრამ ვემიჯნებით იმ პროგრამასაც, რომელსაც არასამთავრობოები ანხორციელებენ. კიდევ ვიმეორებთ, ისინი გულის ტკივილით არ საუბრობენ. მათ სხვა მიზნები აქვს. მათ აქვს დავალება, რომელშიდაც იღებენ საკმაოდ დიდ ფულს. რაც შეეხება მე მოკლე ამუნარიდი მინდა წაგიკითხოთ იოანე ოქროპირის ერთ-ერთი საუბრიდან ქმრისა და ცოლის ურთიერთობის შესახებ. ცოლი ჩვენი განუყოფელი ნაწილია და ამიტომაც განსაკუთრებით უნდა გვიყვარდეს იგი. ამას გვასწავლის პავლეც. ესრე ჯერ არს ქმართაი ცოლთათვის და სიყვარული. Darța ხორცთა თვისდაი, რამე თუ რომელსა უყვარდეს ცოლი თვისი, თავი თვისი უყვარს. რამე თუ არავინსა და თავი თვისი მოიძულის, არამედ ზრდინ და ფუფუნებნმაც ვითარცა ქრისტე ეკლესიას, რამე თუ ასონი ვართ გვამისა მისისანი, ხორცთა მისთაგანი და გვალთა მისთაგანი. მაგრამ ცოლი მარტო იმიტომ არ უნდა გვიყვარდეს, რომ ჩვენი ნაწილია და ჩვენგან მიეცა მას არსებობის დასაბამი. იგულისხმება ადამის ნეკნიდან ევას წარმოშობა. არამედ იმიტომაც, რომ ეს ღმერთმა კანონით დაგვიგინა. ამისთვის დაუწევოს კაცმან მამაი თვისი და დედაი თვისი და შეეყოს ცოლსა თვისა და იყვნენ ორნივე იგი ერთ ხორცს. პავლემაც რათა ყოველი საშუალებით აღეძრა ჩვენში ეს სიყვარული განგვიცხადა ასეთივე კანონი და დაზინა. საიდუმლოი ესე დიდარს. რატომ არის ეს საიდუმლო დიდი? იმიტომ რომ ასული თითქმის გამოუსულად რომ იჯდა სახლში და არასდროს ენახა საქმრო, პირველივე დღიდან ისე ეჩვევა და უყვარდება იგი როგორც საკუთარი სხეული. ასეა ქმარიც. მას ვისთვის
თვალიც არ შეუულია, ვისთანაც არასდროს უსაუბრია, დაქორწინების პირველივე დღიდან ამჯობინებს ყველას, მეგობრებს, ნათესავებსა და მშობლებსაც კი. იგივე იქნის მშობლებზეც. როცა მათ სხვა რაიმესათვის ართმევენ ფულს, ისინი შფოთავენ, ჩივიან და წამართმევს სამსჯავროზე მიათვლევენ, ხოლო კაცს ხშირად სრულიად უსნობს, საფრთხითაც რომ არ უნახავ, სიხარულით აბარებენ თავიანთ ასულს, მდიდრული მზითებით და ამას არ მიიჩნევენ დანაკარგად. მათ ავიწყდებათ თავიანთ შეჩვეულ შვილებთან განშორების სიმძიმე, არ ჩივიან და არ იტანჯებიან, პირიქით მადლიერნიც არიან, რომ სასურველი რამ ხდება, ასული სახლიდან მიდის, თან დიდი სიმდიდრეც მიაქვს. პავლე ასე წარმოიდგენს ყოველივე ამას. ასული როგორ დატოვებს ორივე მშობელს და ძვალსა და რბილში გამჯდარ ჩვევაზე ძლიერ კავშირით მიემშვალება ქმარს. რის შემდეგაც აცნობიერებს, რომ ეს არ არის კაცობრიობის გზნობა. ასეთი სიყვარული ღმერთმა თაგვინერგვა და ისე მოაწყო, რომ თავად ასულიც ბედნიერია და შვილის მიმცემნიც ამას სიხარულით იკმა. მოციქული ამიტომაც ამბობს, საიდუმლო ესე დიდარს. შვილმა ჯერ ლაპარაკი არ იცის, მაგრამ მშობლებს დანახვისთანავე სცნობს. სწორედ ასე საცოლეს და საქმროს, ყოველგვარი შუამავლის, ვინმეს ჭაგონებისა და რჩევის გარეშე ერთი შეხედვით მიემშვალებიან ურთიერთს. გასაოცარი და გამოუგნებელია მოციქულის შენიშვნა. იგივე მოხდა ქრისტესა და ეკლესიას შორის. როგორც საქმრო ტოვებს მამას და მიდის საცოლესთან, ისე ქრისტემ დაუტევა მამის საღდარი და მივიდა საზღვროსთან. ამით ჩვენ კი არა ვიყვანა ზეცად, თავად გარდა მოხდა ჩვენთან, თუმცა სიტყვებში მან დაუტევა მამის საღდარი გულისხმობა არა მისი სრული გადმოსახლება დედამიწაზე, არამედ გარდა მოხდომა. ის ჩვენთან ყოფნის ჟამს მამასთანაც იყო, ამიტომაც საიდუმლოა ესე დიდარს. ანუ ეს უდიდესი საიდუმლოა ადამიანთათვის. როდესაც ვხედავ, რომ იგივე მოხდა ქრისტესა და ეკლესიას შორის, განსვიფრება და გაოგნება მიფრობს. პავლემ თავის ნათქვამს დაუწყო, ხოლო მე ვიტყვი ქრისტესთვის და ეკლესიისა. მაშ რა კი იცი, რაოდენ დიდი საიდუმლოა ქორწინება და რა მოვლენის ხატია იგი და უპირველად და მარტივად მიიმსჯელებ მასზე, დაიწყებ დიდი ქონების მქონე საცოლის ძიებას. ქორწინება უნდა აღიქვა არა როგორც ვაჭრობა, არამედ როგორც ორი ადამიანის ცხოვრების კავშირი. ასე რომ ეკლესია აკურთხებს ორი ადამიანის ერთობას, ქმრისა და ცოლის, რომელთაც ერთმანეთი უყვართ, წრფელი სიყვარულით. ორივე რწმენი ცხოვრობს და ცდილობს, რომ ზნეობრივი ცხოვრების წესით აღზარდოს შემდეგში თავიანთი შვილებიც. აი ეს არის ეკლესიის დანიშნულება და მოვალეობა ქორწინებასთან დაკავშირებით და ოჯახთან დაკავშირებით. და ასე იქნება ყოველთვის. ვერავითარი არასამთავრობო ორგანიზაციები ვერ გაიმარჯვებენ ეკლესიაზე. წვილად მოიხსვიან. რამდენი ფულიც არ უნდა აიღონ, მათ ეკლესიას ვერ მოერევიან. მერტმა დაგლოცოთ და დაგუხსნით.